ريكوتيس وغلت أخيلزة ميتخريس كامو ميموس سلارم كاتزنل دام كساوريب شمولي تيكزيت موتزيات سيارولي تاو انترستيت رامد قماريو باشيا إسكزا ساچخيرج إياتورا زستاپونيس ممارتولبيت دا موكلت كيغوبيت راتسون دايت صدت إس مارشوطي كمپورت ولدا إيولاد غاساوليلي عراريس شمولي تيكزا أطلبيا موسات أسرقبليا ორიათას 21 წლიდან მისი შეკეთება კი დაიწყო, მაგრამ სამუშაოები ნელი ტემპით წავიდა. პროექტები გზადაგზა ცვალეს და ვადებიც დაირღვა. გზების დეპარტამენტმა ამ მონაკვეთის რეაბილიტაციისთვის 62 მილიონი ლარი გამოყო. აქედან 29 მილიონი უკვე დაიხარჯა. სულ 3 ტენდერი გამოცხადდა და თავდაპირველ ვადებში ვერც ერთი შესრულდა. სოფელ გომიდან ალიმდე გზა საგზაო სამშენებლო სამმართველო ნომერმა 1-მა შეესრულა 8 მილიონ 400 ათას ლარად. ხელშეკრულებაში 12 ცვლილება შევიდა. იცვლებოდა გეგმა გრაფიკიც და სამუშაოები თებერვალში 5 თვის დაგვიანებით დასრულდა. ბოსლევიდან ზესტაფონამდე გზის მეორე მონაკვეთის რეაბილიტაცია დაევალა New Roads 24 მილიონ ლარად. კომპანიას სამუშაოები აპრილში უნდა დაესრულებინა, თუმცა პროექტის კორექტირების გამო ვადა აგვისტოს ბოლომდე მისცეს. New Roads და საგზაო სამშენებლო სამმართველო ნომერ 1-ის მფლობელები ქართული ოცნების შემწირველები არიან. საჩხერა ჭიათურა ზესტაფონის გზაზე 16 მეწყრული მონაკვეთია. გზების დეპარტამენტმა ამუბნების რეაბილიტაცია კავკასოს Road Project Sando და 30 მილიონი ლარის ღირებულების ხელშეკრულება გაუფორმა. სამუშაოები 2023 წლის ნოემბერში უნდა დაასრულონ, თუმცა არაა გამორიცხული ვადები აქაც დაირღვეს, რადგან კომპანიის შენიშვნების საფუძველზე პროექტში ცვლილებები შევიდა. საბოლოოდ ისე გამოვიდა, რომ უხეიროდ გაკეთებული საქმის გამო უსიამოვნებისა დანა ისევ მოქალაქეებს უწევთ. ამ შემთხვევაში დასავლეთიდან აღმოსავლეთით მიმავალ თუ მომავალ მგზავრებს. ვრცლად ამ ამბავზე ჩვენ სტატიაში წაიკითხავთ.